Makana chemia mudio cholovriva ta tsamerat movarda didi tsqali davetaka ai kvideki daakhlobit da momakhokha momakhokha mimach ai ak amaqo da imaz aki daukero didi tsqali mevida da uk makanas meshino da ro gadvobrunebuliqo gadevedi da moajirs gamouqevi as sorat nenela gadmevedi ka chemi gadmosta da moajiris gadavarna tsameri ikave iqo shevdek mere ik bodzi aris იქ შევდეკ მე ნენელა წყალის რომ მოვიდა ბოძიდას რომ მოვიდა რავი ღმერთმა რომ დამიფარა მანქანა ჩამომიხოხა და აქეთ იქით გამიშალა წყალი მე მანქანამაც უკვე ვეღარ დამასკნა რა მაინც მოვიდა წყალი და უკვე უნდა გადავეგდო გადმოხდი და ბოძიავედი რომ მეთქი ბოძს მაინც არ მოწესო ჩაქრა დენი დამარტყა დენმა გადმოვარდი ჩავარდი წყალში და მე ბიჭებმა მანქანებს რემნები შეხსნეს გადაჭრეს მოედები და ჩაგვიბეს და აგვიყვანეს. სესტაფონიდან მოვდივ ჩავედი კახეთში. დილის 2 საათი იყო რომ წამოვედი. გამთენია. წამევიღე კეტრი, ლობიო და ბულგარული. ვიყავი დატვირთული, სხვა რა უნდა გაგიყვე და აბა 4 ტონა ტავარი, 4 ტონა კეტრი მე ხო ვერ შევჭამ. გაგიყვე და მაგარი. რა, ალბათ. იმიტომ რომ შენ რო გავაყეთ მომსპარეა უკვე ყველაფერი.